საფხულის დასაწყისი რომ ქართველი ჟურნალისტებისთვის წარმატებული გამოდგა დაგვეთანხმებით. თუ მთელი წლის განმავლობაში წელებზე ფეხს ვიდგამთ, ცხელი ზაფხულის მოახლოვებასთან ერთად ჩვენს მიმართ ინტერესიც იზრდება და საყოველთაო ყურადღების ცენტრშიც ვექცევით. Компания Marigold's ახალი სლოგანია ჩვენ ყველგან ვართ. Სწორედ ამ პროექტის ფარგლებში დიზაინერმა თამარ ნადირაძემ ქართული ტელეარხების წამყვანები სადედოფლო კაპებში გამოაწყო და გასეირნება თეატრაში მოუწყო. Theas da genialuri Gia Jajanitsis azrebi da chven qualgan vart viknebit qualgan movilit mtel sakartvelos rogorz dasavlet ese agmosavlet sakartvelos da es qvelaperi ekutnis khalks es qvelaperi keteba khalkhistvis da mito unda viqot chven khalktan chven maspinzelia bari leponti es araris shemtkhoviti mitoro chven vart ert-ert uzveles ubashi da es proekti iqo sakmaut zaintereso absolutno qvela arkh jurnalistma miiqo monatsileoba პროექტი გრძელდება, ანუ შემდეგი გადაღებები კულავ ჟურნალისტების მონაწილეობით გაგრძელდება. ჭიათურაში მოგზაურობის ამსახველი ფოტომასალა კომპანიამ ერეკლეს ქუჩაზე გამოფინა. ჭიათურის ფონზე ჟურნალისტის აპატარძლოები. მე მგონია რომ ყველაზე ლამაზი კაბა მე მყავსვია, ისე მომწონს, მაგრამ ეს ხალხი ესე მიყურებს და გაუგნებელია თუ მცხოვენი, იმიტომ რომ ყველა ფოტოებს მაგიიღებს შემდეგ ხელი მომიწერე და აი ძალიან მცხოვენი. მგონი სიძეა საჭირო რა ყველაზე სიძე. აქ დაგვანახ. არა. რამე სიახლე გვაქვს? ხო. რაც ყველაზე მაგარია და მთავარია ეს კაბები გრჩება ჩვენ. ან ქორწილში როცა გავთხოვდები შემეძლება მივიდე მარიგოლში ჩავიცვა ნებისმიერი კაბა ამ კაბის ფასაფასო და თან გონი ძალიან სასურველი სარძლო ვარ, იმიტომ რომ მაკიაჟით მები, კაბა, ყველაფერი მომყვება. ფოტოშორის ფოტოგრაფებს შორის ერთ-ერთი გია ჯაჯანიძეც აღმოჩნდა. ისიც გავიგეთ, რომ მშობლიურ მხარეში ჟურნალისტების წაყვანა გიას იდეა ყოფილა. მოკლედ ჭიათურა გია ჯაჯანიძემ გაასვეცკა. აი ეს არის ჩემი ფოტო. ეს თამუნა მუსერიძე ალბათ იცით, ეს არის საოცარი, აი გიჟდები ამ ფოტოზე. ლიანდაგები და ჭიათურა. მიდიოდნენ სხვაგან და ჰაერში მოხსენი Marigold's კომპანია და წავიყვანე ჭიათურაში და სხვა შორის მართლაც ბულაჩვილებული ვიყავი რომ დავდიოდი აი ამ რკინიგზაზე, აი ამ რკინიგზაზე დავამთავრე სკოლა, აი ესე ამ გზაზე მივდიოდი და მოვდიოდი. პროექტი გრძელდება სულ მალე მომდევნო ფოტოსესიის ლოკაციაც გახდება ცნობილი. სხვადასხვა ჟურნალისტებს Marigold's საქორწილო კაბებს საჩუქრად უძღვნის, ასე რომ საპატარძლოებო ახლა თქვენი ჯერია.